ბორჯომის დასასვენებელი პარკიდან გოგირდის აბანოებამდე მიმავალ გზაზე 7 და 9 აგვისტოს ყაჩაღობის 2 ფაქტი მოხდა. ორივე შემთხვევაში დამსვენებლებს თავს ერთი და იგივე ჯგუფი დაესხა. მიდიოდა 2 გოგონა დამსვენებელი. ხატია არაბაშვილი და ლია მაისურაძე. ახალგაზრდა გოგონები მისეირნობდნენ, ტყვებოდნენ ამ ბუნებით და უეცრად სად იყო და სად არა მათ წინ გადაუდგა რამდენიმე ახალგაზრდა ვაჟი. ერთი იყო ცეცხლსასროლი იარაღით შეიარაღებული, 2 დანებით. და შეაშინეს ამ იარაღის და დანების მიხედვით გასტაცეს Panasonic-ის მოდელის მობილური ტელეფონი ერთ-ერთ გოგონას და ხოლო ორივეს ოქროს ცეცხლი თავისი ოქროს ჯვრებით და ფოტოაპარატი კიდე უცხოური წარმოების. და მე ზემოდან გამოიქცა რა ეგზას უკაიარეს აესწრა და გაიქცნენ ქვევით. 2 დღის შემდეგ კი დაახლოებით იგივე ადგილას მოხუც ქალბატონს ქეთევან გებუაძეს აყაჩაღებენ. მასაც ძალით მობილურ ტელეფონს, ოქროს საყურეებს და ფოტოაპარატს ართმევენ. თქვენ საიდან მოუახლოვდით? მოუახლოვდით წინდა. იქიდან პირდაპირ შემოხვდით? ზევით მიდიოდნენ, ზევიდან მიდიოდნენ და ჩვენ ვიდექით აქ. აქიდექით? აი, ელოდებოდი. სამართალდამცავებმა უკვე დაადგინეს დამნაშავეთა ვინაობა. როგორც საქართველოს შინაგან საქმე და სამინისტროს საგამოძიებო დეპარტამენტის ბორჯომის ქვეგანყოფილების უფროსმა ზაზა გორდელაძემ გითხრა, უმოკლეს დროში თითქმის შეუძლებელი გაკეთდა. გადარებული იქნა საგამოძიებო ოპერატიული ღონისძიებანი უმაღლეს დონეზე კვალიფიციურად და დადგინდა დამნაშავე პირები. ესენი აღმოჩნდნენ გორში მაცხოვრებლები, ძმები მალხაზ და რამაზ გაზაშვილები, ერთი 21 წლისა, მეორე 20-ის. სწორედ ესენი არიან დაკავებულები, აღიარეს დანაშაული და თანამონაწილე დაასახელეს ერთ-ერთი სუქანი ახალგაზრდა ვაჟია ისიც, დავით გლავაცკისიც გორელია. ორივე დანაშაული მათ ამ ჯგუფის მიერაა ჩადენილი და მეოთხე პიროვნებაზე ცოტა ყოყმანობენ, დაასახელონ, ასახელებენ ვიღაც ალანს, უნდა იყოს ეროვნებით ოსი, მაგრამ გამოძიება გრძელდება და ამასაც ალბათ გავარკვევთ. დაკავებულებმა აღიარეს დანაშაული, მათ ბრალდება ყაჩაღობის მუხლის წაეყენათ, რომელიც 6-დან 15 წლამდე თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. აღკვეთ ღონისძიებად კი მათ 3 თვის წინასწარი პატიმრობა შეეფარდათ. და ის რაც მოხდა და ნანუთ. კი, ნანუთ. ნანუთ. იარაღი საიდან? სათამაშო იყო იარაღი. უკვე ამოღებულია დაყაჩაღებული ნივთების ნაწილი. მოკვლევა და წინასწარი გამოძიება გრძელდება. საბოლოო სიტყვას კი სასამართლო იტყვის.